ამ პროექტმა უამრავ ბავშვ შემახვედრა. განსაკუთრებულ ბავშვ, რა თქმა უნდა. ზოგი კონტურებით ქვეყნებს ცნობდა, ზოგი შტატებს ცნობდა, მაგრამ კონტურებით კუნძულების ამოცნობა რომ შეეძლოს ვინმეს, ეს აქამდე არ მენახა. მაშასე, უზარმაზარ ოკეანეში ხმელეთის პატარა ნაგრეჯების პატარა მცოდნე ჩემი სეხნია, დემეტრე ბეჟუაშვილი, თქო დემეტრე. მოდი დემე. აი ამ დამზარ, როგორ ხარ? მოხედი? გამეც ის ხარ? 6. და კონძულები რატომ აერჩიე? და მეთქვა. გიყვარს? ხო. და ყველა კონძულს ცნობ? ხო. ვა. შეხვარგინა ეგეთ რამე კონძულზე რო იცხოვრო. კიდე წავიდეთ ერთად. აი დიდუბის სადგურის წირო ერთი დიდი კონძულია და უსახლებელია ის სხვათაშორის. არა, კარგი კონძულია სხვათაშორის. ტაქსიზმრები აქვს კონძული. მართლა? რობიზონ კრუზოსავით მარტო ხარ ხოლმე? გოგო პარასკევა არა ყავს, ხო? შეყვარებული ყავს? ამჯერ არა. ჯერ არა, ჯერ პატარა ხარ, კარგი. ვისთან ერთად მოხვედი? ნე, სანჩემოსან ტაჩემ ძმებთან. ძმებიც აქ არიან? გამარჯობა ძმაო. რა ქვია მაგ ძმას? ნიკუშა. ნიკუშ გაუმარჯოს. როგორ ახარ? ნიკუშას ასასავლე კონძულებს. ამგრამ ისალო ორი ცალი. ორი ცალი ისალა ჯერ მარტო. ხო. დედა, გამარჯობა. შენასწავლე ბავშვ კუნძულები. არა, დემეტრემ თავში ისწავლა კუნძულები. რუკიდან და ინტერნეტიდან. რუკიდან და ინტერნეტიდან, მაგრამ აი უბრალოდ ესე უყურებს დიდხანს და იმახსოვრებს? აა, არ ვიცი როგორ სწავლობს. ან Google-ში ეძებს და ინფორმაციას და მე ალბათ ფოტოებით ამახსოვრდება. წერა იცი? ხო. ანუ კომპიუტერში თორ წერ Google-ში ესე თვითონ ეძებს? კი, Google-ში ეძებს ინგლისურად, ქართულად ინფორმაციას და იმის მიხედვით მე ა ინგლისურიც იცი ბიჭო? მე ამახსოვრდება. ხო. რა გადაგულებად ამ ახალთაობას, რა ყველა ინგლისური იცის. ერთი მე დავჭი მარტო. ქართული ვიცი და მეგრული ცოტა. დროშებიც იცი, ხო? ხო. მაშინ მოდი ახლა მე შენ გაჩვენებ კონძულს და შენ მითხარი რა კონძულია ეს. კაი. კიდე მოდი დავამატოთ ინფორმაცია, რადგან შენ Google-ში ეძებ ხოლმე და ინფორმაციები გაქვს. დავამატოთ რომ მე ქვეყანას ეკუთვნის ეს კონძული, შეგვიძლია? ხო. და ბარიღამ დროშებიც მითხარი. კაი. დავიწყოთ? ჰმ. ჩვენ გვაქვს სრული მზადყოფნა. ვიწყებთ კონძულების ამოცნობას. აბა, აი აქ ეკრანზე გამოჩნდება. აბა. ეს რა არის? გრენლანდია. გრენლანდია ეს? ხო. და რას ეკუთვნის, ვის ეკუთვნის? დანიას. დანიისა გრენლანდია? ხო. და დროშა როგორი აქვს? წითელი თეთრი. წითელი თეთრი? ხო. აბა მაჩვენეთ დროშა. წითელი თეთრი, შუაში არის გრენლანდია ხატია, თეთრი და წითელი. ანუ სახელმწიფოს დროშა სხვანაირია, კონძულებს თავისი დროშები აქვს. ხო. ანუ კონძულების დროშები უნდა გითხრა ეხა შენ. გავიგე, მე თლა თავიჭერი. აბა შემდეგი კონძული, აი ხა იცნობ ამას რა კონძულია? ხო. გუამი. რა? გუამი. გუამი ქვია ამას ამ კონძულს? ხო. ესეც იცი კაცო? ხო. კოჩა. ა ვიზა კუთნის მოდი ჯერ ეგ მითხარი. ამერიკას ეკუთვნის. დროშაც აქვს? თავის. ხო, ხო. როგორი? სელი, ჩარჩალუჯი დროშა და ოვალშიგნით არის გემი ზღვა პალმა და კომმადარია. უი, რამდენი რამე დავამახსოვრებია, გასული. მანახეთ როგორი დროშაა, მე ვერ დავიმახსოვრე რა მომიყვა. რაღაცა ის გემი ზღვა და პალმაო, აა, გუამ. შემდეგი. ამას ვერ გამოიცნობ. ისლანდია. ისლანდია? ხო. დროშასაც მეტყვი როგორი აქვს? ხო. ლურჯი თეთრი, გვარი და შიგნით წითელი ჯვარი. შიგნით წითელი ჯვარი. შემდეგი, აბა მე თუ გამოვიცნობ, ვერ გამოვიცნობ ამას, შანსი არ მაქვს. და ესა. კორსიკა. კორსიკა ესა? ხო. ხმელთაშუა ზღვაშია. ხო. აბა დროშა როგორი აქვს კორსიკას? დროშა არის თეთრი და შავი ადამიანი ახატია. აბა ნახოთ. აი ადამიანი ახატია შუძი. აკრული აქვს თავზე რაღაცა. შემდეგი. აი ხა ამას ცნობ? ხო. რა არის ეს აკონძულია? მავრიკი. ბატონო? მავრიკი. მავრიკია? ხო. ვის ეკუთვნის ეს, არ ვიცი, მავრიკია. აფრიკას. და დროშაც აქვს თავისი? წითელი ლურჯი, ყვითელი წვანე. წითელი ლურჯი, ყვითელი წვანე, კი ბატონო. ყველაფერი სწორია. ესა? მარტენიკა.
როგორ? მარტენიკა. არც ვიცი რა არის ეგა, სად არის? კარბი ზღვაშია. და რას ეკუთვნის? საფრანგეთს. მართლა? ხო. დროშა ლურჯი, თეთრი ჯვარი და თეთრი გველები. გველები? ხო. უი, აი გველები 4 ცალი. ზოგს ჯვარი აქვს, ზოგს გველები, ხე და რა უცნაურია სამყარო. ეს რა, რაღაცა ვულკანური მასებია აქ რაღაცა, მთებია ბევრი. რუენონი. ბოდიში, პირველად მესმის, არ ვიცი რა არის. რუენონი. რუენონი? ხო. და სად არის ეს რა, რას ეკუთვნის? საფრანგეთს ეკუთვნის. ესეც? ხო. დაიტრია კონძულები საფრანგეთმა? ხო. და დროშა როგორი აქვს? დროშა არის ცისფერი, წითელი და უთელი სხივები. სხივები და ძელი ზღვაში. თაზე თეთრი აფრები, წითელი მთა არის და სხივებია იქ ზიანათებს მწვერვალიდან ესე იგი. ოჰო. ამას ვერ ცნობ, ხო? ხო ვერ იცანი? საბა. საბა? ხო. ვინ საბაკა? ჩემი ძმას ქვია საბა და ამ სად არის საბა? კარები ზღვაში. და ვის ეკუთვნის? ნიდერლანდებს. ნიდერლანდებს? ხო. დროშაც იცი? იცი როგორ დროშა აქვს საბას? აბა? წითელი და ლურჯი სამკუთხედები და თეთრი რომბი და ვარსკვლავი. ზემოთ სამკუთხედები. კარგი, დაიჩეს ნახავ ხა აბა და მიხვდები. აა, ვარსკვლავი, თეთრი რომბი, წითელი და ლურჯი აქვს ქვევით და ზევით. შემდეგი. აი, მე ვიცი ესა. იტალიასთან არის ესა. აი, კაი, იტალიის წვეთი ჩანს ფეხის. აჰა. გოგონთ კუნძულს არ მახსოვს რა ქვია? სიცილია. სიცილია. როშავ თქვა ციცილიის? ციცილი და ყვითელი სამკუთხედის ზემო და ქვემო და ქალი ახატია სამფეხა ქალი და ბზები აქვს თავზე. სამფეხა ქალი? ხო. უი, სამფეხა ქალი ახატია სიცილიას. ეს რა არის? ეს რაღაცა ოკეანეშია. ფოკლენდის კუნძულები. ვისი? ფოკლენდის კუნძულები. სად არის ეს? ატლანტიკის ოკეანეში. ვის ეკუთვნის? დიდ ბრიტანეთს. დროშა არის პატარა დიდ ბრიტანეთის დროშა ზემოთ კუთხე. კუთხეში ბრიტანეთის დროშაა და? ბეკე კაჰა ბალახზეა არგენტინის ფერებში არის დრო. ბიტი კახატია? ხო, ხო. და გემი და ლურჯი დროშა. აბა ნახოთ. დროშა რა უცნაური დროშა მოყეა. აი ბეკე კახატია ბალახზე და გემი ახატია. და იქით ბრიტანეთის დროშა კუთხეში. კარგი გავაგზავნოთ. ეს არის ძაღლი. ლაიკა. შობის კუნძული. მართლა? ხო. ეს კუნძული ცნობილი კუნძულია, გასა. და ვის ეკუთვნის? ავსტრალიას. და დროშაც ექნება მაგას ავსტრალიური. ლურჯი, წვანე, სამკუთხედის ზემოთ და ქვემოთ, ყვითელი ჩიტი და თეთრი ვარსკვლავები და ყვითელი ბურჩი არის. აღარ მიდი ეგრე დეტალურად ნახოთ დანარჩენი. აჰა, კუნძული ეს ავსტრალიის ვარსკვლავები აქეთ. შემდეგი. ვაი მე დედა. ეს რაღაცა ძალიან კუნძულებია, სადღაც ძალიან წყნარ ოკეანეში ალბათ. ჰავაის კუნძულები. აა, ჰავაის კუნძულებია ესა? ეგრე გამოიყურება? ხო. ამაზეა რომ გადავიდიეთ ყველანი ჰავაის კუნძულებზე მინდა დავის. ეგ არის? და დროშაც აქვს ჰავაის კუნძულებს, ვის ეკუთვნის? ამერიკის შეერთებულ შტატებს. წითელი, ლურჯი, თეთრი ზოლები და დიდი ბრიტანეთის პატარა დროშა კუთხეზე კუთხეზე. დიდი ბრიტანეთისაც არის და მაინც ამერიკას ეკუთვნის. აბა მოდი ნახოთ. უიმა. ადრე ბრიტანეთს ეკუთვნოდა და ამერიკას მოუნდა. ამერიკამ დაიტრია, ხო? ხო. მაა დროშა დატოვა. რა კაცია ხდებით, კაცო? ბატონი დემეტრე, ბეჟუაშვილი, სუპერ ადამიანი, სუპერ შესაძლებლობები. ჩერო, არ შეაჩერო. ბედნიერება. ეს შენ ჩემო კარგო? მინდოდა ესე გადამეცა, მაგრამ მოდი პიდაპირ ჩაიცვი მეთქი და ეს არაჩეულებრივი ნიკოლის სამოსი ძალიან გიხდება ცოტა შორის. ქართული წარმოების პროდუქტი ძალიან აი მე რა ხატავს რა. და შენთვის სპეციალურად სტუდიაში შემოგზანდება ლოკომოკოს ლომი. საჩუქარი ბლოკ და შენთვის ლოკომოკოს იუგვარეული. ეს კალათი თქვენ ბატონო დემეტრე.
ჩვენთან იყო ადამიანი სტუმრად, რომელმაც კიდევ ერთხელ მოახერხა და გამოაოცა. მოდიან უცნაური თვისებებით აქ ბავშვები, მაგრამ ეს ძალიან არის. მადლობა შენ მომზადებისთვის. მადლობა შენ ამ შესაძლებლობებისთვის. წარმატებებს გისურვებ დიდხანს. დემეტრე ბეჟუაშვილი იყო ჩემი სტუმარი.